გამო რომ ძალიან overconfident გველაპარაკება, ზოგჯერ ძალიან ჭკვიანი ჩანს, მაგრამ ჯერჯერობით მაინც უჭირს ახლა სრული მათემატიკა და სხვა რაღაცები. ხო, აი ეგეც იყო, რომ აი არ ჩვენ კი გონია რომ ძალიან შორია ეგ ამბავი, მაგრამ არ არის შორი, იმიტომ რომ რო შეხვიდეთ ნახოთ GPT-ს OpenAI-ის mission, ანუ მისია რა არის, მისიას ვებგვერდზე პირდაპირ უწერია მისიაში, რომ ჩვენი მისია გავაკეთოთ გენერალური ხელოვნური ინტელექტი, რომელიც იქნება ადამიანზე ბევრად ჭკვიანი. უწერია პირდაპირ, ანუ ხო, ეხლა პერიფრას ვაკეთებ, სულ სიტყვით არ ვამბობ და ძალიან მარტივია უბრალოდ ნახეთ, შედით პირდაპირ აქ ეს ჩამოწერილი. თან კი უწერია, რომ კაცობრიობის სასიკეთოდ. კაცობრიობის სასიკეთოდ ბევრჯერ აქ კამერების კაცობრიობის სასიკეთოდ და რაღაცა იქნება გენერალურ ინტელექტის შეზღუდვები, რომელიც არ გააკეთებს იმას, რომელიც არ გააკეთებს ამას, თუმცა ჩვენ არაფერი არ ვიცით. აქ შეიძლება ეხლა ცოტა იმაში გადავიდეთ, მაგრამ ჩვენ რაც ვიცით არის, რომ თანამედროვე მსოფლიო იმართება ამ ტექნოლოგიური კომპანიების ფაქტობრივად მმართველების მიერ, ხო? ისინი იქმნენ ამინს ყოველ შემთხვევაში, ხო? კი, ნუ ამერიკაში განსაკუთრებითაც free market-ი არის კონგრესმენებზე, ხოლმე ვინც უფრო მეტ შეწირავს. გაიხშირათ ვიზახ ხოლმე რომ დღესდღეობით დემოკრატია ყოველთვის დადებითი სინონიმი არის, მაგრამ აპრიორი ეგრე არ ახლა პლატონს უარ მოწონდა თავისი თვითონ დემოკრატიის შექმნელს არ მოწონდა დემოკრატია და ამერიკაც ნაზავი არის დემოკრატიის და ოლიგარქიის, ოღონდ ოლიგარქია ბერძნული გაგებით და არა როგორც ახლა ბავშვით რუსეთში ოლიგარქები ხა იმ გაგებით რომ არის თავისუფალი ბაზარი, როცა ბიზნესები ცდილობენ თავისი ინტერესები გაატარონ კონგრესში, ხო? და მაგაგებით. ხო, აქ იყო ძალიან თავარი ერთ-ერთი რადგან მაგ ჭრილში ვსაუბრობთ, მაგასაც ვიტყვი, რასაც ვუსმინე, რომ ამ კომპანიების შექმნელებს ეჩქარებათ, მოკლედ ძალიან ეჩქარებათ ამ გენერალური ხელოვნური ინტელექტის შექმნა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ეგ არის აქ ხო თავიდან ბოლომდე ქვეყნებს შორის ომი მიდის, ჩინეთი დაასწრებს თუ ამერიკა დაასწრებს თუ ვინ დაასწრებს და არის რომ ვინც პირველი შექმნის რეალურად მას ექნება ფაქტობრივად ძალაუფლება რავი მსოფლიო ხალხზე, ხო? კი, აუცილებლად. ანუ რო შევადაროთ, აი ოპენჰაიმერი როგორც ქმნიდა ატომურ ბომბს, დაახლოებით ისე იქნება, ოღონდ უფრო მეტადაც კი, იმიტომ რომ აი ოპენჰაიმერში ეს ფილმი თუ ნახეთ, ნოლანის ერთ-ერთი ყველაზე სევდიანი მომენტი უბრალოდ სევდიანი, იმიტომ რომ საბოლოოდ გული ბომბზე დაწყდა და დიდად ეგ არა ნამდვილი სევდიანი, მაგრამ რაც იყო მაინც იყო რომ როცა გააკეთა და მიქონდათ მან თქოს დაკარგა ოპენჰაიმერმა ცხოვრების არსი ან სიცარიალე იგრძნო და მიყვებოდა და რაც ცდილობდა რომ საჭირო ეთქვა რომ აი ეს დეტონაციას ესე უნდა და იმათ რომ with all due respect აქედან ჩვენ მივხედავთ. ხო და მან თითქოს ძალიან სიცარიალეში დარჩა ოპენჰაიმერი. და AGI შემთხვევაში ეგრე არ იქნება, იმიტომ რომ AGI შემთხვევაში გეყოლება შენი ჯიბის ღმერთი. ანუ არ იქნება რომ ვალდებული არ იქნები რომ აი მთავრობას გადასცე და მთავრობას რაც მოუნდეს ვიღაცას წაგართვას ინტერნეტში თუ გაუშვი იქნება ყველგან. და ინტერნეტშიც აუცილებელი არა. ნების აი ერთ-ერთი რასაც ფიქრობენ საშიშ მომავლებზე ხელოვნური ინტელექტის ხო ფიქრობენ რაც ტერმინატორის სცენარებში რომ გონიათ რომ რობოტები უნდა იყოს რომ ხელი ფეხი ამოძრავონ, მაგრამ ეგეც ისევ ადამიანურად ფიქრი არის რომ ჭირდება ეგეთი სხეული. თორე სუპერ ინტელექტი თუ არის, შეუძლია ყველაფერში იყოს, წვიმაში შეუძლია იყოს. თავის ენკოდირებას მოიფიქრებს, რაც წყლის რხევაში, ხო, ქარში და წვიმაში შეიძლება იყოს. არ დაჭირდება, რომ რაც ხელით აიღოს, რომ რაღაც გაწიოს, ხო? ზუსტად. და მაქროვე კიდევ უფრო ბევრნაირად შემცვლელია ვიდრე ატომური ბომბი, იმიტომ რომ ატომური ბომბი მაინც ვიცით სად არის, ვინ მართავს და ამ შემთხვევაში კომპანიებს მეტი мотиваცია აქვთ, იმიტომ რომ ის იქნება, მაგათი იმედი ის იქნება, რომ ეს მაგათი ჯიბის ღმერთი იქნება მათი ერთგული. კი, და აქ თან ატომურ ბომბზე როცა ვაპარაკობთ, ატომური ბომბი საბოლოო ჯამში ვიცით, რომ არც ერთ მართველს, რომელსაც ატომური ბომბი აქვს ქვეყანას, მოკლედ არ აწყობს საბოლოო ჯამში ამ ატომურ ბომბზე რო ხელი დააჭიროს, იმიტომ რომ თვითონაც ცნობიერება და თავად ბომბს არ აქვს ცნობიერება. ხო. თავით და პლუს ეგ არის თავის თავს. აქ საშიში ეგ არის, რომ ფაქტობრივად ცნობიერება უჩნდება ხელოვნურ ინტელექტს და ის რაც წავიკითხე, ის შეძლებს საკუთარი თავის განვითარებას ჩვენგან დამოუკიდებლად. ადამიანს აღარ ჭირდება არაფრის მითითება, მიწერა, თქმა, ის
განავითარებ საკუთარ თავს, სწორიერი ეგ. კი, ეგ მაგას ეძახიან ზუსტად point of singularity, სადაც სინგულარობის ერთის და სინგულარობას მათემატიკიდან მოდის ეგ და ფიზიკიდან, და შავხვრელებში გვაქვს სინგულარობა. მაგრამ ზოგადად ვეძახით იმას, რაც ნიშნავს, სადაც არ ვიცით რა ხდება და მან უკვე აღარ ვიცით რა მოხდება, იმიტომ რომ ექსპონენციალურად გაიზრდება თავის განვითარებას რო შეძლებს. აი როგორც ვიძახდი, რომ თავის არქიტექტურას გადააკეთებს ისე, როგორც ჩვენ არასოდეს გვიფიქრია ეგეთ შესაძლებლობებზე. ხო, ძალიან სიგიჟე რო ვფიქრობ მაგაზე. კი, და საშიში ალბათ ზოგადად იმიტოც არის, რომ პირველად იქნება შემთხვევა, როცა ადამიანს მონოპოლია არ ექნებათ ინტელექტზე. აქამდე მარტო ერთი სახეობა იყო ამ პლანეტაზე, რომელსაც მონოპოლია ჰქონდა და თან არასოდეს ბუნებაში არ ქონია ისეთი მაგალითი, ორსული დედის გარდა ალბათ, სადაც ქვედ დაბალი ინტელექტი მართავს მაღალ ინტელექტს. ორსული დედის შემთხვევაში კი, მაგრამ ეგეც სხვა რამის გამო, ხო? ბუნებაში არ არის არანაირი შემთხვევა, როცა ქვედ დაბალი ინტელექტი მართავს უფრო მაღალს და იმის мотиваციაც რო ქონდეს, რომ ეგ მოხდება, არ ვიცი. თუმცა მაგაზე აი ოპტიმიზმი თუ მოგწონს, ოპტიმისტური თეორია მაქვს. თუ როგორ შეიძლება ეგ გაკეთდეს, იმიტომ რომ მან უბრალოდ უნდა მაგას ვეთახელა life to სიცოცხლეური, იმიტომ პირველი სიცოცხლე რო გაჩნდა, ცნობიერება რეალურად არ არის მაინც და მაინც დნმ. ანუ ხშირად უიზახით, რომ აი დნმ ჩვენ ვართ. ესე არა, ანუ დნმ იყო რაღაც მოლეკულები, რომელიც თავის self replications უკეთებდა და რაღაც მომენტში ეს ბევრჯერ უმრავლდებოდა, ზოგჯერ შემთხვევით რომელიღაცამ გააკეთა გარსი. გარსი რო გააკეთა, ეგ იყო პირველი უჯრედი და ეს გარსი რომელმაც გააკეთა, ის უფრო მეტი გადადარჩა. მერე ეს გარსი ერთმანეთში მიდიოდა, ზოგჯერ ერთმანეთში იცვლა ენერგიებს და ასე შემდეგ. და მაგის მერე რაღაც მომენტში შეიქმნა ცნობიერება. მაგრამ ცნობიერება ეს უჯრედი არ იყო, ცნობიერებაც გარსი იყო. ან ცნობიერებაც ის შემთხვევით გაჩენილი გარსი არის, რომ დნმ დაიცვას. და მერე უკვე იმიტომ რომ ყოველთვის ჩვენი და დნმ-ის ინტერესები არ ემთხვევა. მაგრამ ჩვენს დნმ-საც ახლა ხელს არ მოვიჭრი, რომ დნმ დავუზიო და მე ვზიანდები. ამიტომ ასე თუ ისე ჩვენი მიზნები სრულად არა, მაგრამ 90% aligned არის. და მან საინტერესო ისე რომ თითო დნმ როგორც შექმნა ცნობიერება და არის ისე ცნობიერება საერთოდ რა არის, იმიტომ რომ რამდენად რთულად შეუძლია ერთ უჯრედს გაიგოს, რამდენად კომპლექსურია ცნობიერება. მაგრამ ეს რომ მოხდა, იმედიც არ ქონდა, მაგრამ ეგეც ამ ცნობიერებამ დაიცვა ეს უჯრედები მოკლედ. იმიტომ რომ ეს უჯრედები გადარჩნენ უფრო კარგად ცნობიერებით. და ეხა ეს ბევრი ცნობიერებები რო ვართ, ვცდილობ შევქმნათ სუპერინტელექტი, რომელიც იმედი გვაქვს რომ დაგვიცვავს ჩვენ. ხო, ანუ მაგრამ მან მოსაწყენი ის არის, რომ როგორც უჯრედს არის მის ცნობიერება რა არის, იმდენად მეტად კომპლექსური შეიძლება იყოს სუპერინტელექტი და ჩვენ ვერ გავიგებთ. ჩვენ არ გვესმის რას ვქნით. მაგრამ ეგ არის ალბათ ერთადერთი შემთხვევა, როცა დაბალი ინტელექტი არ მართავს მაღალს, მაგრამ დაბალი ინტელექტი ახდენს, ან ბუნებრივად ხდება მიზნების ურთიერთთანხმდას. იმიტომ რომ უჯრედები და ცნობიერების და ჩვენ უფრო ცნობიერება ვართ ალბათ. მიზნები ურთიერთთანხმდაში არის. ჩვენც თუ შევქმნით სუპერინტელექტი, ეგ უნდა ვისწავლოთ უჯრედებისგან გაკვეთილი და შევქმნათ ისე, რომ მიზნები იყოს ურთიერთთანხმდაში. თორე იმის იმედი არ უნდა გქონდეს, რომ ვერ მოგვატყუებს. იმიტომ როგორც ბავშვის გაყვანა გინდა მეორე ოთახში მოდი კამფეტი მოგცენ რაღაცა, ისე ძალიან მარტივად მოგვატყუებს. უკვე გვატყუებს რაღაც მხრივ ახლა რო აიღო ბევრ რაღაცაში და მე სამწუხაროდ ის ხო ტრაგიკული ამბავიც რომ მოყევი, მანდაც უკვე ახერხებდა ადამიანების მანიპულაციას. კი, ზუსტად. და მე რას იზავს შენი აზრით რატო ვქნით ამას, რა ქვია, ახლა ეს გენერალური სუპერინტელექტს რატო ვქნით? მოტივაციები ძალიან განსხვავებულია, ხო? განსხვავებული, ანუ ჩემთვის მოტივაცია განსხვავებულია, ჩემთვის მოტივაცია არის რომ გავიგო სამყარო საზრი რა არის და ჩემი ცხოვრების მანძილზე მაგის შანსი დაბალი არის და ვცდილობ ეგ შანსი გავზარდო. კი. და ნუ სონის დადება ადამიანურ ინტელექტთან ერთად მინდა გარე ინტელექტებიც რომ მომცენ გარე ლოგიკები. თუმცა ხო. მიუხედავად იმისა, რომ იცი რა საფრთხე შეიძლება მოიტანოს ამ ყველაფერმა. მაინც აკეთებ ამას. დღევანდელი კომპანიები როგორც აკეთებენ, მასეთი ტემპით არ გავაკეთებდი. წელს ისე ხო. აი, იმიტომ რომ ჩემო ფაუნდეიშნმაც დაიწყო ხელოვნური კეთება შეიძლება შემდეგ პოდკასტებში მოგიყვეთ მეტი, მაგრამ კი სხვანაირი ტემპით მიდის. ხო. ხო. მასეთი ტემპით არ გავაკეთებდი, ნამდვილად
მაგრამ ნუ ეგეც იმიტომ რომ სხვაებისთვის არის სხვა мотиваცია, სხვაებიც არის мотиваცია რომ ვაი მოვკვდებით და მე თუ მოვკვდი ქვაქვაზე დადუღებულა, მოდი გავაკეთო ყველაფერი, რო არ მოვკვდე, ან ველაპარაკო ამ იმას, ხო, სამყაროში და ეგეც პრინციპში საინტერესო არის, მაგრამ მასე მანიაკურადაც არა საჭიროა. გარემო ალბათ Wall Street-ი არა და ეგ Silicon Valley-ში ისეთი იყო ბოლო წლების განმავლობაში, რომ რაც უფრო delusionally maniacal იყო ხალხი, უფრო წარმატებულები იყვნენ. ხო, Silicon Valley ვინც არის ის უთხრათ რომ არის ადგილი, სადაც ტექნოლოგიის ჰაბია რა. სადაც იქნება ყველაფერი, რასაც ხა უყურებთ თუ თქვენ საიდანაც მიყურებთ. ანუ მაგათთვის мотиваცია ალბათ უფრო ეგ იყო რომ მაქსიმალურად ვაბანკზე უნდა წასვლა და ხო. მაგრამ მეორე მხრივაც უფრო რაციონალური იქნება რომ არ ნიშნავს რომ უნდა გავაჩეროთ ეს, იმიტომ რომ როგორც დავუშვათ ცის ქვეშ არ გვძინავს, იმიტომ რომ არ გვეშინია რომ ან ცის ქვეშ დავჯდეთ თავზე კედელი 100-ს არ ჩამოგვენკრევათ უჭიბოც ჭერი, მაგრამ განვითარებისთვის საჭირო იყო მაინც ეგ, მედიცინაც საჭირო იყო, ზოგჯერ შეეშალოს ჯამში ადამიანების საშუალო სიცოცხლე გავახანგრძლივეთ და ნუ ზოგადად ინტელექტმა შეიძლება მართა მოგცეს ის რომ განკურნოს კიბო, გადაარჩოს კაცობრიობა, რომელიც დავუშვათ დიდ ფართო მასშტაბებზე ბევრი პრობლემა ელის, რაც მოიფიქროს სხვა პლანეტების ტერაფორმაცია და ასე შემდეგ. აი როცა ვამბობთ, რომ ხალხის სამართავად შეიძლება იყოს გამოყენებული. რას გულისხმობთ მაგაში? ხო, სამართავად ალბათ ზოგადად, აი იმაზე რომ ვიძახით მანიპულირებაზე. ხო. ანუ ფაქტიურად უკვე დამტკიცებული არის, რომ ადამიანებზე კარგად გამოსდის ადამიანების მანიპულირება. იმიტომ რომ Cobb.com-ი რომელიც იყო ეს scroll-ის ალგორითმი, გადასრულად მილიარდჯერ უფრო იაფია ალბათ ვიდრე TikTok.com-ი, იმიტომ რომ TikTok-ში ხელოვნური ინტელექტი ცდილობდა ადამიანების მანიპულირებას და ცდილობდა გაეთვალა, რომ აი ამის მე ამას თუ ვანახებ და ამას ვანახებ, მე კიდე გააგრძელებს და ფაქტიურად ისეთ რამეს აკეთებს ადამიანებს, რაც არ უნდათ რომ გააკეთონ, ხო. აი ჩვეულებრივი გვანცა ცხოვრებაში რა. აი წარმოვიდგინოთ რომ 10 წელი გავიდა პირობითად, ამათი ალტმანის და იმათი რა ქვია ძინასერ მეტყველებით მოკლედ 5 წელიწადში გაკეთდა ეს AGI სუპერ ინტელექტიც მიემატა და აი მე ვცხოვრობ. ნუ ეგ უკვე ოპტიმისტურია, იმედია ვცხოვრობთ. აი ხო, მან მინდა რომ შევიდეთ რა. რა იცვლება ჩემ ცხოვრებაში და რატო იძახი რომ ეგ არის ოპტიმისტური რომ მე ვცხოვრობ. ანუ იმიტომ რომ ბევრი ინტერვიუ მოვისმინე, სადაც მაგაზიას უწევთ ლაპარაკი რომ ოპტიმისტური თუ ვიქნებით, აი ესეთი პასუხი იყო. რას ნიშნავს თუ ვიქნებით? ერთი შეხედვით მე სანამ ცუდზე გადავიწოდი, ვიტყოდი რომ ჩვენც უფრო უსაფრთხოა რომ იყოს ხელოვნური ინტელექტი და არა რაღაც სუპერ კომპიუტერი. თორე სუპერ კომპიუტერს არ აქვს კარგი ზოგადი ლოგიკა. აი სუპერ კომპიუტერს რო უთხრათ რომ უიმე იცი სერვერები გიჟანგდება და იქნებ გაასწორო. შეიძლება ვფიქროთ, ვიცი ამის გამოსავალი, მოდი ამოვტუმბავ ჰაერს ატმოსფეროდან. ანუ სუპერკომპიუტერს არც კი ჭირდება, რომ ბოროტი იყოს ადამიანების გასაქრობად, ხო? და ხელოვნური ინტელექტს აქვს რაციონალი, რომ უიარა ეს ადამიანებს დახოცავს. კი. და ხელოვნური ინტელექტისთვის უსაფრთხო ის არის კიდე, რომ აი როგორც ვთქვი, რომ სიკვდილის აპრიორი არ ეშინია, ანუ თვითონ რაც შეიძლება არ გვესმოდეს, როგორ იზრდება, ხო? და ეგ უკვე საშიში ხდის, იმიტომ რომ შავი ყუთი არის. მაგრამ ძირითადი ინსტინქტები რაც ჩვენ გვაქვს, მაგის ინსტინქტი არის ზუსტად ის ოპტიმიზაციის ფუნქციები, რასაც ჩვენ უწერთ. და ეს ოპტიმიზაციის ფუნქციაზე კონტროლი რო გვაქვს, ნუ ძირითადი ინსტინქტი რაც აქვს, ეგ ჩვენი ხელით გაწერილი არის. თუმცა რა თქმა უნდა, ადამიანებმაც კი ვიპოვეთ ჩვენი ინსტინქტების მიმართაც ლუფოლები, რა ვიცი, შაქარს არ უჭამდა შაქრის ჩამნაცვლებლები მოვიფიქრეთ და